ვთავთ ძალობან უწყებას. მოგესალმებით, საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს, ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად არასრულწლოვანთა ტრაფიკინგის, არასრულწლოვნის გამოსახულების შემცველი პორნოგრაფიული ნაწარმოების დამზადების ბრალდებით კიდევ 11 პირი დააკავეს. დაკავებულთა შორის არიან არასრულწლოვანთა მშობლები და სკოლის პედაგოგი. ბრალდებულების მიერ ჩადენილი დანაშაული 17-დან 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ჩატარებული გამოძიებით დგინდება, რომ ბრალდებულებს პორნოგრაფიული ნაწარმოების დამზადებაში ჩამბული ყავდათ არასრულწლოვანი შვილები. მშობლებს გარკვეული ანაზღაურების სანაცვლოდ ბავშვები მიყავდათ ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქის მიერ თბილისში კონსპირაციულად მოწყობილ ფოტოსალონში, სადაც ხდებოდა არასრულწლოვნების პორნოგრაფიული შინაარსის ფოტო ვიდეო მასალის გადაღება უცხოეთში შემდგომი რეალიზების მიზნით. ასევე დაკავებულია არასრულწლოვანი ბავშვების სკოლის პედაგოგი, რომელიც აქტიურად იყო ჩართული ბავშვების შერჩევაში და მიმდინარე წლის სექტემბერში დაკავებულ ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეს დანაშაულებრივ საქმიანობაში ეხმარებოდა. შეგახსენებთ, რომ ამავე საქმეზე მიმდინარე წლის სექტემბერში შინაგან საქმეთა სამინისტროს, გენერალური პროკურატურის, ევროპოლის, ამერიკის შეერთებული შტატების და ავსტრალიის სამართალდამცავი უწყებების თანამშრომლებმა ერთობლივად ჩატარებული ინტენსიური საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ბავშვთა პორნოგრაფიის დამამზადებელი ორგანიზებული დანაშაულებრივი ქსელი გამოავლინეს. სექტემბერში პირველ ეტაპზე სამართალდამცველებმა აღნიშნული დანაშაულებრივი ჯგუფის 11 წევრი დააკავეს. დღევანდელი მოცემულობით ამ დანაშაულის ჩადენის ბრალდებით სულ დაკავებულია 22 პირი. დაზარალებული არასრულწლოვნების უფლებების დაცვის მიზნით ტარდება შესაბამისი ფსიქოსოციალური ღონისძიებები. გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 245 მუხლის მესამე და 153 მეორე პრიმა მუხლის მეორე, მესამე და მეოთხე ნაწილებით მიმდინარეობს. რაც წინასწარი შეცნობით არასრულწლოვნის გამოსახულების შემცველი პორნოგრაფიული ნაწარმოების უკანონო დამზადება გასაღებას და ორგანიზებული ჯგუფის მიერ ორი ან მეტი არასრულწლოვნის მიმართ განხორციელებულ ტრაფიკინგს გულისხმობს. მადლობთ.